ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ხმების დათვლის პროცესს წელს პირველად გადაიღებს სესკოს ადმინისტრაციის მიერ განთავსებული ვიდეოკამერები. ამის შესახებ ჩვენთან საუბრისას ქუთაისის 59 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ ლარინა ლალიაშვილმა განაცხადა. მისივე თქმით, ქუთაისის 122 უბანი ვიდეოკამერით იქნება აღჭურვილი. ჩაწერის პროცესს კი კომისიის წევრები უზრუნველყოფენ. როგორც სესკოში ამბობენ, მიზანი საზოგადოებაში არჩევნების ლეგიტიმაციის მაქსიმალიზაციაა. გადაღებული ვიდეო მასალა სპეციალურ საიტზე აიტვირთება და მისი ნახვა ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეეძლება. ვიდეო ფიქსაცია ხდებოდა მთელი დღის მანძილზე. არასამთავრობო ორგანიზაციებს, ჩართულ მხარეებს, სუბიექტებს შეეძლოთ დაედგათ კონკრეტულ ადგილას კამერა და ამას გადაეღო მთელი დღის პროცესი. კამერა უნდა ყოფილიყო ისეთ ადგილას დამონტაჟებული, საიდანაც გამოჩნდებოდა ყუთი და რომელ ადგილსაც განუსაზღვრავდა თავმჯდომარე. მაგრამ ადმინისტრაცია თავის მხრივ არ იწერდა პროცესს და ეხა ადმინისტრაციის მხრიდან ჩვენ გადავცემთ უბნებს კამერებს. ხოვაში უბანი აღჭურვილი იქნება კამერით. თუ მას 300-ზე მეტი ამომრჩეველი ყავს და ქუთაისში ყველა უბანი თითქმის 1000-ზე მეტი ამომრჩეველი ყავს, ყველა უბანზე შესაბამისად კამერა იქნება ყველგან. კამერის ჩართვას და პროცესის ჩაწერას უზრუნველყოფს ის კომისიის წევრები, რომლებიც საოლქო საარჩევნო კომისიის მხრიდან გამოვლინდა წილისყრით. ესენი არიან პარტიის მიერ დანიშნული კომისიის წევრები, ოპოზიციური პარტიების მხრიდან დანიშნული კომისიის წევრები. ჩვენ მოვახდინეთ მათი გადამზადება, მათ გაიარეს სპეციალური ტრენინგი, რომლის შემდეგაც საფრთხე იმისა, რომ ჩაწერა სადმე არ მოხდება, თითქმის მინიმუმამდეა დაყვანილი.